მოგესალმებით. Მას შემდეგ, რაც საქართველოს კულტურის სამინისტრო საყრდენის უძველესი ძეგლის გადატანა გადაწყვიტა, ალბათ ბევრი იტყვის, რომ ინვესტორის ინტერესებს ითვალისწინებენ და უფლებებს იცავენ. Სამაგიეროდ იგივეს არავინ იტყვის ბოლნისის რაიონის მოსახლეობაზე, როდესაც ეკოლოგიური დაბინძურების მასშტაბებს დაინახავს. Გარემოს დაცვის სამინისტრო, ისევე როგორც ადრეულ წლებში, დღესაც გულგრილად უყურებს კატასტროფული მასშტაბის ეკოლოგიურ დაბინძურებას, რომელსაც იქ ოქროს მოპოვება იწვევს და არანაირ ზომებს არ მიმართავს მის შესაჩერებლად. ნახეთ ჩვენი ჟურნალისტური გამოძიება იმის თაობაზე, როგორ გადადიოდა რუსი ინვესტორების ხელიდან ხელში კვარციტი და მადნეული 2005 წლიდან დღემდე და როგორ ასრულებდნენ ეს კომპანიები ნაკის ვალდებულებებს. Სადაც ოქროს მოპოვებითი სამუშაოები მიმდინარეობს. Კავკასიის გარემოს დაცვითი ორგანიზაციების ბოლნისის კოორდინატორმა გიორგი დემურიშვილმა გვაჩვენა მაშავერას და კაზრეთულას დაბინძურების ადგილი. ეს არის ადგილი, სადაც კაზრეთულა უერთდება მაშავერას და აი აქედან ხდება მაშავერის დაბინძურება. ხო ხედავთ, ახლა იქითა ხარე წვანია და აქეთ ამ დაბინძურების შედეგად მერე უკვე თანდათან მცენარეები კვდებიან. ეკოლოგიური კატასტროფა. ასე აფასებენ ეკოლოგები ბოლნისის და დმანისის რაიონში გაცემული ოქროს და სხვა ძვირფასი ლითონების მოპოვების ლიცენზიებით გათვალისწინებული სამუშაოების შედეგებს. არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივას აღმასრულებელი დირექტორი ნინო გუჯარაიძის აზრით, ყოფილი ხელისუფლება არ აკონტროლებდა გარემოზე მავნე ზემოქმედებას. Მუშაობდნენ ისე, როგორც მათ მოესურვებოდა, კონტროლი საწარმოების, როგორც ასეთი არ ხორციელდებოდა. Საწარმოებს არ მოეთხოვებოდათ ნებართვის პირობების შესრულების შესახებ ანგარიშების წარდგენა, არავინ არ შედიოდა საწარმოში აი 8 წლის განმავლობაში. ეკოლოგიურ პრობლემებს ოქროს მოპოვების მეთოდები იწვევს. აქ მადანს იაფად. ზედმეტი დანახარჯების გარეშე მოიპოვებენ. ოქროს მოპოვების ასეთი მეთოდი კალიუმის და ნატრიუმის ციანიდის გამოყენებას მოითხოვს. პრობლემებს სწორედ ციანიდი ქმნის, რომელიც ფერდობებზე ჟონავს და მძიმე მეტალებითა და მჟავებით გაჯერებული ნარეცხი წყლებით მდინარეში ხვდება. Ну, აქ ხვდება საწარმოს ნარჩენები, ეს არის მძიმე მეტალები, რომელიც ნიადაგში მოხვედრისას და მერე ვთქვათ პროდუქციაში მოხვედრისას არ იცვლის თავის სახეს და ესე სახე შეუცვლელი ხდება მერე ორგანიზმში. გერმანიის გისენის უნივერსიტეტის მკვლევარის ნიადაგმცოდნე პიტერ ფელიქს ჰენინგსენის მონაწილეობით რამდენიმე წლის წინ ჩატარებული კვლევის თანახმად, ბოლნისის რაიონში სასმელ წყალში მძიმე მეტალების შემცველობა დაახლოებით 33-ჯერ აღემატება დაშვებულ ნორმას, რაც შეეხება სარწყავ სისტემებს. აქ სპილენძის კონცენტრაცია 59-ჯერ, თუთიის 18-ჯერ, ხოლო კადიუმის 12-ჯერ აღემატება საერთაშორისო სტანდარტს. ოქროს მოპოვების წარმოები და მდინარე მაშავერას დაბიძურებას ადასტურებს საბადოების მმართველი კომპანიის RMG კუპერის ეკოლოგი სოლომონ ცაბაძე. კაზრეთულას დაბიძურების ერთ-ერთ წყაროს წარმოადგენს მადნეული, მათ შორის ასე ვთქვათ საფლოტაციო გამომდიდრებელი ქარხანა და მისი მიმდებარე ტერიტორია, ასევე ნაწილობრივ სანაღაროები და კარიერი. გარდა კაზრეთულასი დაბინძურება არის ასევე მდინარე ფოლადაურზე, იმიტომ რომ იქ არსებობს ორი ძველი სანაყარო და საბოლოო ჯამში ფოლადაურის და კაზრეთულას არის მაშავერას შენაკადი და შესაბამისად ეს დაბინძურება ვრცელდება მაშავერას. არხი, რომელსაც კადრებში ხედავთ, ბოლნისის და მარნეულის რაიონებს სარწყავი წყლით უზრუნველყოფს. სწორედ ამ არხში ხვდება ციანიდით დაბინძურებული კაზრეთულას წყალი. ასეთ პროდუქტს არამარტო ადგილობრივები მოიხმარენ, ეკოლოგიურად დაბინძურებული ხილი და ბოსტნეული დედაქალაქის ბაზრებშიც იყიდება.
Bonjour, c'est la guinée de cartofili chez moi. Bonjour, c'est cartofili chez moi. Bonjour, c'est cartofili chez moi. Bonjour, საქართველოში სიმსივნური დაავადებების მზარდი ტენდენციით ხასიათდება. ონკოლოგიის ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე მაკა მაღლაკელიძის განცხადებით, მძიმე მეტალებით დაბინძურებული საკვები ავთვისებიანი სიმსივნის ერთ-ერთ მთავარ რისკ ფაქტორს წარმოადგენს. ეს არის ერთ-ერთი პირველი რისკ ფაქტორი ავთვისებიანი სიმსივნის განვითარების. ასე რომ იმ რეგიონში, სადაც ეკოლოგიური სიტუაცია განსხვავებულია უარესობისკენ, რა თქმა უნდა, ავთვისებიანი სიმსივნეები დაავადების რისკი გაცილებით დიდია. სოფელ კაზრეთის მკვიდრი მარინა ლეკიშვილის თქმით, გარემოს დაბინძურების შედეგად დაავადებულთა რიცხვი საგრძნობლად მაღალია. ძალიან გახშირებულია წნევა, ტრომბი. Ай, титкмис 90% აქვს შაქარი კიდე. ჩიყვი, მეშვილები ორივე გოგო ჩიყვიანები ყავს. ჩემი მეუღლე კიბოთი გარდაიცვალა პირში ქონდა კიბო. პირში ქონდა კიბო. თვითონ კარიერზე მუშაობდა 19 წელიწად. იცით როგორია, აი თემ ღძილებს ჭამს, კბილების ცვიდება. და ეს მთელი სახეს უ შეჭმული ქონდა ისე გარდაიცვალა. 2005 წელს ძვირფასი ლითონების მოპოვების ლიცენზიების მფლობელი კომპანიების მადნეულის და კვარციტის პრივატიზების შემდეგ ინვესტორმა ჯეოპრო მაინინგმა ვალდებულება აიღო, რომ მომდევნო 3 წლის განმავლობაში საწარმოს ეკოლოგიური განვითარების გეგმას მოამზადებდა და პრობლემებს გადაჭრიდა. ეს 2012 წლის 15 მაისს სახელმწიფოსა და საბადოს ათვისების ლიცენზიების მფლობელ კომპანიებს შორის გაფორმებული შეთანხმებაა. დოკუმენტის თანახმად, სახელმწიფომ ოქროს მომპოვებელ საწარმოს 1994 წლიდან 2012 წლამდე გარემოსთვის მიყენებული ზიანი 13 მილიონი ლარი სანაცვლოდ აპატია. ამ შეთანხმების დადებისას არ ჩატარებულა შესაბამისი აუდიტი. ანუ ჩვენ არ ვიცით რა სიტუაციის, რა ზიანის, რა დარღვევების გაკანონება მოხდა ამ შეთანხმებით. კომპანიას ნებისმიერ მომენტში შეუძლია ამ შეთანხმებით სპეკულირება და თქვას, რომ ეს არის ძველი დაბინძურება, ძველი ზიანი და ასე შემდეგ. კავკასიის გარემოს დაცვითი ორგანიზაციების ქსელის პროექტის კოორდინატორი რეზო გეთიაშვილის თქმით, ყოფილი ხელისუფლებისთვის გარემოს დაცვა პრიორიტეტს არ წარმოადგენდა. როცა სახელმწიფო ამ ხელათანხას 14 მილიონს ართმევს კომპანიას იმ მიზეზით, რომ ის გარემოს დაცვით საკითხებს არ ასრულებს და შემდგომში რაღაცნაირად ათავისუფლებს ამ გარემოსდაცვითი ვალდებულებებისაგან. ეს არის უკვე პოლიტიკური პრობლემა სახელმწიფოს მხრიდან. ეს არის, რომ სახელმწიფოს არ სურს პრობლემის გადაჭრა. სახელმწიფო უბრალოდ იყენებს ამ პრობლემას იმისთვის, რომ თანხა გამოძალოს კომპანიას. მოწამული მდინარეები, მძიმე მეტალებით გაჯერებული ნიადაგი, ათასობით ადამიანის შერყეული ჯანმრთელობა, სრული ეკოლოგიური კატასტროფა. კობანა ყოფიას კომპანიამ მხოლოდ 13 მილიონ ლარად გამოისყიდა. არც მაშინდელ ხელისუფლებას და არც ნაყოფიას არ გაშინიათ სრული გარემოზე მავნეს ზემოქმედება შეეჩერებინათ. ეს არის საშუალოდ ვთქვათ 400-დან 500,000 ლარი თვეში, რომლის ფისკალური ეფექტი პრაქტიკულად შეუმჩნეველია. სამაგიეროდ კომპანია არ გავს რესურს, რომ ეს თანხები მიემართა გარემოსდაცვისკენ და ბევრად ეფექტური იქნებოდა. მადნეულის და კაზრეთის მართვა კომპანიას დღეს სწორედ ამ დაკისრებული 13 მილიონის ფარგლებში უნდა, რომ გარემოზე მავნე ზემოქმედება შეწყვიტოს. დინარე კაზრეთულა მოექცეს, ანუ ინკაფსულირებული იქნას და მოექცეს მთლიანად მილში და იქვე გაკეთდეს, ასე ვთქვა, წყლის დამჭერი დამბები. ამის შედეგად ზედაპირული ჩამონადენი, რომლის კონტროლი ძალიან ძნელია, კაზრეთულაში პრაქტიკულად შეწყდება. გარდა ამისა, კარიერიდან წყლების საკითხი უნდა მოგვარდება თავისთავად და მოგვარდება კუცაცავიდან ჩამონადენი წყლების, რომელიც პირდაპირ ჩაედინება მაშავერაში. ჩვენ გარემოს დაცვის სამინისტროს მიმართეთ შეკითხვით, თუ რამდენად მზადაა ეს უწყება ინვესტორის წინადადებას დათანხმდეს. თუმცა გაირკვა, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო ამ საკითხზე დღეს არ მუშაობს და შესაბამისად პოზიციაც არ გააჩნია.
Metzvitiro compagnia Gamot Kosat Opnas, Roman Ganahotos, Tenrigigarmus, that's the only CBB, Gnebatigi, Dinare stand up, Dinare Bitabi, Zuba Santa Kashevita, Wamravi, Mistorial Problem, Santa Kashevit, Nazi Castles. Tunsaki, there was Homer, Eshetahova, Jejovit Kada Hedularis, Araperiata, correct Irebula, that I memo of Arakesh's home information Aramox. Oriatas Hutas Madneul Suragas was that 200 million dollars guided. Arada experta შეფასებით მისი ფასი გაცილებით დიდი იყო, რადგან საბიუჯეტო შენატანებით მოწმობს. ყოფილი ხელისუფლების მაღლაჩინოსნებმა საბადოზე არსებული რეალური მარაგები მხოლოდ მათ ფავორიტ კომპანიას გაასწრეს, ისუსაც შემდგომ ამ საწარმოში მაღალანაზღაურებადი თანამდებობები მიიღეს. Სახელმწიფო კომპანიები მადნეული და კვარციტი ოქროს მომპოვებელ ლიცენზიებს 1994 წლიდან ფლობდნენ. ეს კომპანიები ეკონომიკის ყოფილი მინისტრის კახა ბენდუკიძის ძალისხმევით გაიყიდა. 2005 წლის 11 ნოემბერს ეკონომიკის სამინისტროსთან გაფორმებული ხელშეკრულებით რუსული საფინანსო სამრეწველო ჯგუფის პრომიშლენი ინვესტორის შვილობილ კომპანიას ოფშორში დაფუძნებულ სტენთო რიკვიდის კორპორეიშენს 36 მილიონ დოლარად გადაეცა სააქციო საზოგადოება მადნეური და მის საკუთრებაში არსებული 7 უმსხვილესი საწარმო. Იმ დროს Stento Liquidis Corporation-ის 80%-იანი წილის მფლობელი სერგეი გენერალოვი იყო. 20%-ს ფლობდნენ სიმონ პავარიონკინი და კობან აყოფია. Მადნეულის პრივატიზების დროს კახა ბენდუკიძე იყო სახელმწიფო მინისტრი რეფორმების კოორდინაციის საკითხებში. ეს იყო საკუთრების ფასი, რომელიც იყო დაფიქსირებული ამ აუქციონზე. Მიზანი იყო, რომ რეალურად მადნეული მე ვქოთ იმისა, რომ საკმაოდ დიდი ობიექტია საქართველოს ეკონომიკის იყო სახელმწიფო კომპანია, არ იყო მომგებიანი სამწუხაროდ, საჭიროებდა ინვესტიციებს. ეკონომიკის ექსპერტი ვანო მაჭავარიანი აცხადებს, რომ სააქციო საზოგადოება მადნეულის ფასი ასეულობით მილიონ ლარში ადგენდა. ეს იყო ასე ვთქვათ ძალიან მათთვის სასარგებლო დათვლილი ციფრი, შეფასების სახით იქნებოდა ეს თუ ინვესტიციების განხორციელების სახით, ამიტომ არ შეიძლებოდა იმ პირობებში, როდესაც ოქროს ფასი იზრდებოდა მსოფლიო ბაზარზე, ამ საწარმოს მეათე თუ მეასე ფაში გადიოდა. საწარმოს პრივატიზების მომენტში საერთაშორისო ბირჟებზე 1 უნცია ოქროს $300 ღირდა. შემდეგ წლებში ოქროს ფასი რეკორდულად გაიზარდა და $1600 მიაღწია. საპრივატიზაციო ხელშეკრულებაში ფასის მსგავსი ცვლილებების შემთხვევაში ვალდებულებების ან მოსაკრებლის კორექტირება არ გაითვალისწინეს. Რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენი კობან აყოფია სამშობლოში ასევე რუსეთიდან ახალდაბრუნებულმა კახა ბენდუკიძემ მოიწვია და მას ოქროს საბადოების საპრივატიზაციოდ მომზადება დაავალა. Რუსეთის ენერგეტიკის ყოფილი მინისტრის სერგეი გენერალოვის კომპანიის საქართველოში შემოყვანა ნაყოფიას ინიციატივა იყო, რომელიც რუსეთში მოღვაწეობისას სწორედ გენერალოვის კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი გახლდათ. მადნეულისა და კვარციტის პრივატიზება ისე მოხდა, რომ ოფიციალურად არიყო დათვლილი მარაგები, რის მოპოვებასაც ლიცენზია გულისხმობდა. Არა, მარაგების დათვლა სწორად შეუძლებელია, მითხრა გითხრათ. ეს არის ხალხი ვიძახს, რომ მარაგების სწორად დათვლილი არიყო, ან იტყუებიან, ან უვიცებიანიან. იმიტომ რომ მარაგის დათვლა ნიშნავს, თქვენ უნდა იცოდეთ ზუსტად მიწის ქვეშ რა არის. Იმისათვის, რომ თქვენ იცოდეთ ზუსტად მიწის ქვეშ რა არის, ამისათვის ეს უნდა ახადოთ, ასე ვთქვათ, ახადოთ გეოლოგიურ ფაზდან მოხსნათ ზედაფენა და ანუ იმისათვის, რომ თქვენ გაიგოთ საბადოში რამდენი რამეა, რამდენი მეტალია თუ გაზია თუ ნავთობია, ამასაც თქვენ საბადო უნდა გამოიმუშავოთ. მათ ქონდათ სავალდებულო სალიცენზიო პირობა, 5 წლის ვადაში მათ უნდა დაედოთ შესწავლის შედეგები. ანუ მათ უნდა შეესწავლათ მთელი სალიცენზიო ფართობი, დაედგინათ იქ მარაგების რა რაოდენობა იყო, რომ ამის შემდგომ უკვე გადასულიყვნენ მოპოვების რეჟიმზე. სამწუხაროდ მათ მიერ აი ყოველწლიური ანგარიშების განხილვა მოხდა, არცეთ ანგარიში არ იყო დეტალური შესწავლის შესახებ ინფორმაცია. ვანო მაჭავარიანი ამბობს, რომ ოქროს მოპოვების მთელი კომპლექსის პრივატიზება სახელმწიფოსთვის სამგებიანი პირობებით იმდროინდელი სამთავრობო გუნდის ინტერესი იყო. იქნებოდა ეს არველაძე, ჩოგოვაძე თუ სხვები, აღმოჩნდნენ კვარციტის და მადნეულის ხელმძღვანელ თანამდებობებს, რომელიც რეალურად არც არასდროს არ უვლიათ და 10,000-ობით დოლარს იღებდნენ ხელფასის სახით და ასევე მონაწილეობდნენ ყველა ამ ასე ვთქვათ სიკეთეში, რომელიც ამ მადნეულის და კვარციტის გარშემო კონტრაქტების თუ სხვა სახით შეიძლება ყოფილიყო. საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს ანალიტიკოსი მათიას ხუტერი მადნეულში არსებულ საეჭვო გარემოებებზე გვესაუბრა.
Problemas წარმოადგენს ის, რომ საქართველოში ზოგადად სამთამადნო სექტორის მართვა არ არის გამჭვირვალე. Არ ვიცით, ვის მიერ ხდება ადგილობრივი საბადოების განკარგვა და მართვა. Არ ვიცით, ვინ არიან ეს ადამიანები და ასევე მთავრობა არც თუ ისე აქტიურად ინტერესდება მაღაროებში არსებული სიტუაციით. 36 მილიონ დოლარად ნაკლი აქტივიდან. Ინვესტორმა კომპანიამ 8 წლის განმავლობაში დაახლოებით 690 მილიონ დოლარის პროდუქტი გაიტანა ექსპორტზე. Компанийის შემოსავლები ყოველწლიურად იზრდებოდა. Ახალგაზრდა ბიზნესმენთა და ფინანსისტთა ასოციაციის პრეზიდენტი ნოდარ ჭიჭინაძის განცხადებით, საწარმოს ასეულობით მილიონი ლარის შემოსავლები კიდევ ერთხელ ცატყობს მადნეულის რეალურზე დაბალ ფასად გასყვისებას. Გავითვალისწინებთ იმასაც, რომ მადნეულმა ამ წლების განმავლობაში ბიუჯეტში გადაიხადა 270 მილიონი ლარი, ალბათ ნათელი წარმოდგენა გვექმნება იმ ციფრებზე და იმ მოგებაზე, რომელსაც წლების განმავლობაში ინვესტორი იღებდა ამ კომპანიიდან. ანალიტიკოსების აზრით, კობა ნაყოფიას და კომპანიის სხვა ხელმძღვანელების საქმიანობა მოკლევადიან პერიოდზე იყო გათვლილი, რის გამოც საწარმოში რეინვესტირება პრაქტიკულად არ მომხდარა. Კომპანია, რომელიც ფლობდა მადნეულის აქციებს, რატომღაც მისი ინტერესის სფეროს აღარ წარმოადგენდა მადნეულის გაფართოება და მისი ტრანსნაციონალურ კორპორაციად ქცევა და ინტერესთა სფერომ გადაინაცვლა სომხეთში. 2012 წლის ივნისში GeoPro Mining-მა საქართველოში არსებული აქტივები დაახლოებით 120 მილიონ დოლარად გაყიდა. Реалურად როგორც ჩანს, მათ სტრატეგია იყო არა საქართველო, არამედ სომხეთი და მადნეულის და კვარციტის მიღებული ძალიან დიდი შემოსავლების ხარჯზე მათ ფაქტობრივად სომხეთში შექმნეს თავისი ბიზნესი. GeoPro Mining-ის გასვლის შემდეგ ქართული ოქროს წარმოებაში ისევ რუსული კომპანია შემოვიდა. Საბადოების დღევანდელი მმართველი კომპანია, RMG Cooper-ის დამფუძნებლები, რუსი ბიზნესმენები, დიმიტრი ტროიცკი და დიმიტრი კორჟევი არიან. მათი ქართველი პარტნიორები კი GeoPro Mining-ის ყოფილი თანამშრომლები ზურაბ ქუთელია და ლაშა ახალაძე არიან. ეს ის ზურაბ ქუთელია, რომლის ძალისხმევითაც 2005 წელს გამართულ საპრივატიზაციო აუქციონზე საბადოს რეალურ მარაგებზე ინფორმაცია პოტენციური მყიდველებისთვის დამალა. Компанииз директорист постски исев Димитри Каландадзе инарчунებს. Საწარმოს პარტნიორად რჩება კობა ნაყოფიას. 2012 წელს ახალი 20 წლიანი ლიცენზია 100 მილიონ 500 000 ლარად RMG Cooper-ის საკუთრებაში არსებულმა Shibus Mining Investment-მა შეიძინა. ხოლო მეორე ლიცენზიის მფლობელი, რომელიც მადლის 30 წლიან შესავლა მოპოვებას გულისხმობს, Shibus Kaukasiis სამთო ჯგუფის საკუთრება 93 მილიონ 500 000 ლარად გახდა. ორივე შემთხვევაში სახელმწიფო ლიცენზიები ისე გაასხვისა, რომ საბადოზე არსებული მარაგები ისევ შეუსწავლელია. ეს არ ყოფილა ბოლომდე კონკურენტული და სამართლიანი აუქციონი. მაგალითად, ის დრო, რომელიც დათმობილი იყო ქონების შესაფასებლად, იყო ძალიან ცოტა. ოქროს ფასი იმ დროს ძალიან მაღალი იყო. შესაბამისად, ეს რომ ნამდვილად სამართლიანი და გამჭვირვალე აუქციონი ყოფილიყო, მაშინ მასში დიდი საერთაშორისო კომპანიებიც მიიღებდნენ მონაწილეობას. მაგრამ აუქციონში მონაწილეობა არც ერთ მსხვილ და ცნობილ კომპანიას არ მიუღია. ქართული ოქროს აქტივების მართვა ისევ ძველი სქემებით გრძელდება. რასაც ისიც მოწმობს, რომ საბადოების მმართველი ახალი კომპანიების ფლობელები მადნეულის ყოფილ მენეჯმენტში ფიგურირებდნენ. Shibus Kaukasiis სამთო ჯგუფის დამფუძნებელი კვიპროსზე რეგისტრირებული ოფშორი Shibus Pantheon Holdings Limited-ია. ამ კომპანიის წარმომადგენელი საქართველოში სააქციო საზოგადოება მადნეულის სამეთვალყურეო საბჭოს ყოფილი წევრი ვახტანგ ფარესაშვილია. ხოლო ზურაბ ქუთელია, დიმიტრი კორჟევი და დიმიტრი ტროიცკი 2012 წლის 20 აგვისტოდან Shibus Kaukasiis სამთო ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს წევრები არიან. საინტერესო ის არის, რომ მფლობელები რეალურად ყავს ერთი და იგივე, ანუ საქართველოს საზოგადოება მადნეულის მფლობელები ვინც არიან დღესდღეობით, მათ შორის ორი არის რუსი ბიზნესმენი, ტროიცკი და კორჟევი. Სწორედ ისინი არიან ამ კავკასიის სამთო ჯგუფის კომპანიის უკანაც. ანუ რეალურად დღესდღეობით ერთ და იგივე ხალხის მფლობელობაში არის ისევ ბოლნისში წიაღისეულის მოპოვების ლიცენზია. კაზრეთის საბადოების მეპატრონეთა პერმანენტულმა ცვლამ რეალურად სიტუაცია ვერ გააუმჯობესა. თუ ვიღაც ეკლდა, რომ ამოიღოთ მადანი, მადნის ამოღება ნიშნავს მნიშვნელოვან ჩარევას ბუნების რაღაც ჩამოყალიბებულ სისტემაში. ამიტომ
მადანის ამოიყვანოთან ყველას რო გაუხარდეს ეგ ნაკლებად არ არსებობს. მთავრობამ უნდა გააკონტროლოს რომ მაღაროს მუშაობამ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მოუტანოს გარემოს, რომ არ ხდებოდეს წყლის დაბინძურება და მოსახლეობის მოწამვლა. ასევე მთავრობამ უნდა უზრუნველყოს ისიც რომ არამარტო საბადოების მმართველმა კომპანიამ ნახოს მოგება, არამედ ეს სიკეთე მოსახლეობაზეც უნდა აისახოს.